გიგი უგულავას შეთავაზება თბილისის მერი ქალაქში გამარჯვებულ მაჟორიტარობის კანდიდატებს მერიაში ეპატიჟება. უგულავა მზად არის თბილისისთვის მნიშვნელოვანი საკითხები, მათ შორის მომავალი წლის ბიუჯეტის პრიორიტეტები საკრებულოს წევრების გარდა კოალიციის მაჟორიტარებთანაც განიხილოს. საბიუჯეტო განხილვები საკრებულოში ნოემბერში იწყება. უგულავა აქვე მზადყოფნას გამოთქვამს, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლებთან კომუნალური გადასახადების თემების განხილვასაც გეგმავს. მოდის ზამთარი, არის მთელი რიგი პრობლემები, რომლებიც აწუხებს თბილისელებს, თბილისს. ამიტომ მზად ვარ მათთან ერთად გავიარო, შევაჯეროთ, სხვადასხვა პროგრამები წარუდგინო, რაც ჩვენი აზრით მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ასახული იყოს ბიუჯეტში. რა თქმა უნდა, ჩვენ ასევე ვისაუბრებთ თუ რა თქმა უნდა მათი მხრიდან ამის სურვილი იქნება სხვადასხვა კომუნალურ თუ სხვადასხვა საჭიროებო საკითხებზე. პასუხი უარია, ქართული ოცნება გიგი უგულავას მიწვევას არ იღებს. პოლიტიკური პიარი ასე აფასებს ჩუღურეთში კოალიციის გამარჯვებული კანდიდატი თბილისის მერის შეთავაზებას. ქართულ ოცნებას საკრებულოში საკუთარი წარმომადგენლები ჰყავს, რომლებიც მსგავსი თემების განხილვაში მონაწილეობას მიიღებენ. პარლამენტის მაჟორიტარები კი მერიაში არ მივლენ. ასეთია დოლიძის პასუხი. გიგი უგულავას და ქალაქის საკრებულოს ნაციონალურ მოძრაობას, რომ მთელი ამ ბოლო 2 წლის განმავლობაშია ვთხოვდით, რომ განეხილათ ამგვარი ბიუჯეტის ფორმირების მანკიერი პრაქტიკის აღმოფხვრა და ერთხელ და სამუდამოდ ამგვარი ნაბიჯების მიემართათ, მათ ყურიც არ გაუბარწყუნებიათ. დღეს ეს მხოლოდ პიარს ემსახურება. მით უმეტეს პარლამენტის მაჟორიტარებს იქ არაფერი არ ესახებათ. იქ არის საუბარი საკრებულოს. ჩვენ საკრებულოში ყავს ოპოზიციური მოგეცემება ფრაქციები, ყავს დეპუტატები და ჩვენ მზად ვართ ველაპარაკების მოადგილეს მამოგვაფროდი, ჩვენ მზად ვართ გაუგზავნოთ ჩვენი წარმომადგენლები, რომლებიც არის საკრებულოში. ეს არ იქნებოდა პარლამენტის არაფერი არ ესახება გიგი უგულავას.